ინციდენტი სოფელ კარალეთში ძლიერი საქართველოს წარმომადგენელი, რომელიც კენჭისყრის პროცესს ამავე სოფელში გახსნილ 84 უბანზე აკვირდებოდა, ამტკიცებს, რომ ფიზიკური ძალადობის მსხვერპლია. მაკაკო ჭლამაზაშვილი ირწმუნება, რომ პირები, რომლებმაც მას ჯერ სიტყვიერი და შემდეგ ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს, საჯარო სამსახურში არიან დასაქმებულები. ის ამბობს, რომ საარჩევნო ბანთან მობილიზებული მამაკაცები ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლის დაშინებას ცდილობდნენ. ვისთვის ხართ მასობრივი? აჩვენებს როგორ მონაწილეობა მე. რატო არიდებთ მონაწილეობას? რამდენი საათი აქვს გეხართ? მასარკოები მაქვს, საქმე გამი და როგავარ მე მივარ. ესე ახლოს საჯარო მოხელე ხართ და ესე ახლოს დაკინე რა. ესე ახლოს არ უნდა იდგეთ. რა სქვია, შენი სახლია და სახლი წინ ამდგივარ ახლა. აი სად არის თქვენი სახლი? აი რა სახლი არის? აქ არ უნდა იდგეთ, ხო იცით ეს? ეგა შენ არ უნდა იყო ხა, ბავშვო, ნული გონება როგა აქვს. აი შენ არ უნდა იყო. შეურაცხყოფას ნუ მაყენეთ, არა გაქვს მაგისი უფლება. რისთვის? აჰა, მოდი გადაგიღო. აჰა, მომეხებით, მომეხებით. მარა არის რა საქციელია გამაგებინე რა. მე გიღებ, იმიტომ რომ დამკურვებელი ვარ და შენ მეხებ. რა მომეხებით დააგუდე მე შენ? რას მეხებით გამაგებინე? კანკალებ აი მისავით და მასხარასავით მარ. არის, ნუ მიიღე. თქვენი სახელი. ნუ მიიღე რა, არა გამკურვებელი და ნუ მიიღე. და ამ ბატონის სახელი და გვარი მითხარით? სააკაშვილი. მიხეილ სააკაშვილი. ძალიან კარგი. ჩვენია, არაქ ჩვენია, 84 უბანზე დილიდან არიან მობილიზებულები ადამიანები დარღვევით, რა თქმა უნდა, რომლებიც ამოიცნეს როგორც საჯარო მოხელეები, საჯარო სამსახურებში დასაქმებულები, რადგან ვახორციელებდი ამ უბანზე დაკვირვებას, მივედი, ვახორციელებდი ვიდეო ჩაწერას და ვკითხე ამ მოქალაქეს, რომელიც იდგა. ჰქონდა თუ არა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ის იყო საჯარო მოხელე და არ შეიძლებოდა ასე ახლოს დგომა უბანთან. რის შემდეგაც მან განახორციელა მუქარა ოპოზიციურ პარტიების მისამართი შეიგინა, ასე ახსნა თავისი მოტივი უბანზე დგომისა და შემდეგ ფიზიკურად გამოიწია. რატომ იყო აგრესიული? როდესაც კითხე, ჯერ ქონდა ტელეფონში ხელი ჩამარტყა იმ ხელში, რომელშიც ტელეფონი მეჭირა, ხოლო მას შემდეგ რაც ვკითხე თუ ვინ იყო, მისი სახელი და გვარით დავინტერესდი, გამოიწია ფიზიკურად და გააშველეს. ან ცემას ტილო. კი. თანხმებმა ვინ იყო ეს პირი თუ მოვახდინეთ იდენტიფიცირება? სამწუხაროდ არ მოვახდინეთ, თუმცა ვიდეო კადრებში გარკვევით ჩანს. რომელი საჯარო მოხელეა, რომელ უწებას ხო? სავარაუდოდ, როგორც მითხრეს, არის ქურთის მუნიციპალიტეტში დასაქმებული. 84 უბანზე ვართ, გარე პერიმეტრი მე არ მეხება, ამიტომ არ ვარ ინფორმირებული ამ საკითხთან დაკავშირებით და ვერ გავაკეთებ ვერანაირ კომენტარს.